როგორი იყო თქვენი პირველი სექსი? 20 წუთში სამჯერ გავათავე. არ ვიცოდი საერთოდ თუ შეიძლებოდა ესე. როგორც კი გოგო შემეხო ჩემ კერძე გავათავე. ძალიან შემწყვა. 5 წუთის მერე უკვე მინეც მიკეთებდა და მალევე ისევ კრახით დასრულდა ყველაფერი. მე და ჩემი გოგო ერთმანეთისთვის პირველები ვიყავით. 17 წლის ვიყავი, ის 16-ის. პრეზერვატივები არ ქონდა, ამიტომ შესაფუთი ცელოფანი გამოვიყენეთ. ნამდვილად ის ადამიანი ხარ, ვისთვისაც სექსუალური განათლება მოიფიქრეს. ცუდი გამოცდილება არ მქონია. ერთ მომენტში ჩემმა კუჭმა შიმშილის სიგნალი მომცა და მანაც შემომთავაზა რომ გვევახშმა. შევჭამეთ და გავაგრძელეთ. ორივე მოთხოვნა ერთად დავიკმაყოფილეთ. პირველი მინეტი გამახსენდა. რაღაც უცნაური შეგრძნება იყო. ჭერში ვიყურებოდი და ვფიქრობდი. აი თურმე როგორი ყოფილა ეს თქვენი მინეტი. პირველი მინეტის დროს გოგო მთხოვა რომ წინასწარ გავეფრთხილებინე სანამ გავათავებდი. ბოლოს მაინც დამავიწყდა. პირველივე წუთას გავათავე. ძალიან შემწყო. სიტუაცია რომ გამომესწორებინა კუნი გავუკეთე. გული ამერია. დეტალები მაინც მოყევი. ფიქრობდი რომ მაშინვე გავათავებდი, მაგრამ გამოყოლებდი როცა ეგრე არ მოხდა. ბევრი საშინელი ისტორია გამიგია იმის შესახებ რომ ბიჭები რამდენიმე წამის მერე ათავებენ და ეს აზრი მოსვენებას არ მაძლევდა. საბედნიეროდ 3-4 წუთი გავძელი. ისევ ნერვიულობდი და იმდენად განსვიფრებული ვიყავი იმ ფაქტით რომ მართლა სექსი მქონდა, რომ საერთოდ ვერ გავათავე. სასწაული პირველი სექსი მქონდა. 9 წლის უკან მოხდა და ეხლა უკვე ჩემი ცოლია. დღემდე ბედნიერად ცხოვრობთ. საყვარელი შვილი ზღავს. თავიდან მარტო სული ადამიანი ვიყავი, რომელსაც ცხოვრებაში არაფერში არ უმართლებდა და მთელი დღე ვოუს თამაშობდა. მაგრამ ეხლა ბედნიერი ვარ. მე, ჩემი შეყვარებული და მეგობარი ფილმს უყურებდით. სადღაც 45 წუთის მერე შეყვარებულმა ნელ-ნელა შარვალში ხელი ჩამიღო. ჩემი 14 წლის ტვინი მაგ დროს განცხრომაში აღმოჩნდა. რამდენიმე წუთის შემდეგ გადაწყვიტე მკერდზე მომეკიდა ხელი და მისთვის მასაჟი გამეკეთებინა. აღმოჩნდა, რომ ლიფის გარეშე იყო. რომ იცოდეთ სრულ სიბნელეში ვიჯექით სამივე. რაღაც პერიოდის მერე გავჩერდით და ჩემ მეგობარს თხოვე რომ ოთახიდან გასულიყო. ისიც უცბად მიხვდა ყველაფერს და ერთმანეთს ზაკრული ღიმეით გადავხედეთ. ბოლოს ყველაფერი ისე დამთავრდა რომ ჩემი აგრეგატი ავაცილე და ტრაქში ვატაკე. გოგომ დაიყვირა და პანიკაში ჩავარდა. მაგის მერე წავედი და სახლში მასტურბაციით დავკავდი. აი მე რა ყლ... უცნაური იყო. ყველამ იცის ის სტერეოტიპი რომ ბიჭი გოგოზე ბევრად მალე ათავებს. ჩემ შემთხვევაში პირიქით მოხდა. ორგაზმამდე მივიყვანე, მაგრამ მე თვითონ ვერაფრით ვერ გავათავე. ამის შემდეგ რამდენჯერმე დამპატიჟა თავისთან, მაგრამ ისევ იგივე განმეორდა. ამის შემდეგ სექსი საერთოდ აღარ მქონია. გამიჩნდა აზრები, რომ ასექსუალი ვარ, რადგან ვერ ვიღებ ვერანაირ სექსუალურ სიამოვნებას. აგზნებით ვიგზნები და სექსის სურვილიც მაქვს, მაგრამ არ ვიცი, მეშინია რომ სხვა გოგოსთანაც იგივე განმეორდება. შეიძლება ისე ძლიერად არ გიძიდავდა. მაგდროს ეგრე ხდება. მეც ესე ვიყავი, რამდენიმე საათიც ვერ ვათავებდი. მაგრამ ეხლა ჩემ შეყვარებულთან ზოგჯერ რამდენიმე წუთში ვათავებ. 14-ის ვიყავი, ის 15-ის. უკვე ერთი წელიწადი იყო, რაც შეყვარებულები ვიყავით. ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ ამის დროც დადგა. გოგო მითხრა, რომ მზად იყო ამისთვის და ბოლომდე გამომყვებოდა ყველაფერში. მაგრად გამიხარდა ესეთი შემართებით, რომ იყო განწყობილი. მაგრამ პრეზერვატივი არ მქონდა. შემეშინდა, რომ ვერ მოვასწრებდი და შიგნით გავათავებდი. თან მეგონა 18 წლის თუ არიყავი, ვერ იყიდიდი პრეზერვატივს. ამიტომ გავაკეთე ის, რასაც ნებისმიერი 14 წლის აგზნებული ბიჭი იზამდა. რეზინის ხელთათმანი ავიღე, პენიზზე ჩამოვიცვი და საქმე შეუდექი. სამწუხაროდ რამდენიმე წამში ყველაფერი დამთავრდა და გოგომ ტირილი დაიწყო. ეგონა რომ უფრო განსაკუთრებული პროცესი იქნებოდა. მაგრამ ჩემი ეგოისტური ტვინი მაგ დროს იმაზე ვერ ფიქრობდა თუ რა ლეობაა, როცა პრეზერვატივის გაკეთების მაგივრად დედის სამზარეულოდან აღებულ რეზინის ხელთათმას ხმარობ. ძალიან ნერვიულობდი. როგორც კი ამიდგა, რამდენიმე წამში მკვდარი რა ინდივიდ დაეცა. გოგო ძალიან მომთმინდა, კეთილი აღმოჩნდა. მთელი მოდომები ცდილობდა ჩემი ერექციის შენარჩუნებას. მაგრამ ამის შემდეგაც მზად ვიყავ იმისთვის ნამდვილი მედგაცრუება მეჩვენებინა. დაახლოებით 2 წამში გავათავე. 19 წლის ვიყავი, თან ნასვამი. ჩემმა პენისმა ძვლივს წამოყო თავი. თან ვერც გავათავე. მოკლედ ყეობა იყო რა. როცა ვიწექი და მინეც მიკეთებ და შემთხვევით სახეში მივაკუე ორჯერ. დღეს უკვე ჩემი ცოლია. თქვენი სიყვარულის ისტორია მაინც უფრო უკეთესია ვიდრე Twilight-ი. ერთ დღესაც თქვი, ერთი მაგის დედაცა და მეძავი გამოვიძახე. ამის შემდეგ რაღაც ბარიერი მომეხსნა, რომლის გამოც ხშირად დისკომფორტს და შფოთვას განვიცდიდი. ეხლა უკვე სექსი ჩვეულებრივი თემაა ჩემთვის.
ეგრე არ გამიკეთებია, მაგრამ ვფიქრობ, რომ ყველა ვაჟიშვილი ამაზე სერიოზულად უნდა დაფიქრდეს. განსაკუთრებით ისინი, ვისაც უკვე დიდი ასაკი აქვს და ამის გამო დეპრესიაში არიან. არაფერც უცარ ხედავ იმაში, რომ ფული გადაუხადო ადეკვატურ, პროფესიონალ მეძავს, რომელიც თავის საქმეს უზაფრთხოდ და ხარისხიანად გააკეთებს. თქვენ დაკარგავთ ვაჟიშვილობას, გაქრება სექსთან დაკავშირებული ყველანაირი მისტიკა და შიში. მოგეხსნებათ შფოთვის შეგრძნება და მომავალში უკვე მზად იქნებით სერიოზული და სრულფასოვანი ურთიერთობებისთვის. გოგომ არ იცოდა, რომ ვაჟიშვილი ვიყავი. სექსის დროს ვთხოვა, რომ მიმეხრჩო. ამისთვის მზად ნაღდა და არ ვიყავი. თურმე ქალის ვაგინაში ძალიან თბილა. არ მეგონა სექსი ესეთი დამღლელი თუ იქნებოდა. ვინმეს რომ ეცადა სექსის შემდეგ ჩემი მოკვლა, დიდი ალბათობით საწოლზე ვეგდებოდი და ჩემბეც შევეგუებოდი. დიდი არაფერი არ იყო. ფილმებში სექსი ყოველთვის ისე ჩანს, როგორც ძალიან მნიშვნელოვანი რამე, რომლის შემდეგაც შენი ცხოვრება შეიცვლება. მაგრამ ერთადერთი ფილმი, რომელსაც ჩემი პირველი სექსი ჰგავდა, ეს იყო ფორესტ გამპი, რომელიც სირბილისგან იღლება. საშნელება იყო. ორივე 16 წლისები ვიყავით. უკვე წელიწადი იყო გასული, რაც ერთმანეთს ხვდებოდით. მაშინ უკვე საკუთარი მანქანა წყავდა. ეს დღე განსაკუთრებულად დავგეგმეთ. მან პრეზერვატივები იყიდა. მე სპეციალური კაბა ჩავიცი, რომელსაც ადვილად გაიხდიდი ეგეთ მომენტში. ყველაზე კრინჯ მომენტი ის იყო, რომ ბეტმენის საცვალი ჩავიცვი. კომიქსები უყვარდა ძალიან და მაგიტომ. გადავწყვიტეთ სექსი მანქანაში გქონოდა. ფანჯრები ზეწრებით დავფარეთ, არავის რომ არ დავენახეთ. მანქანაში სერიალი ჩავრთეთ. რაღაც პერიოდის მერე ხელს ვადებ ფეხებს შორის. ის ხდის კაბას. როცა მისი პენისისკენ დავიხარე, დაუბანელი ყვერების სუნი ვიგრძენი. კინაღამ ცუდად გავხდი. ჯანდაბას, რაც არის არის. უკეთებ პრეზერვატივს და ვცდილობ დავაჯდე. ისიც გაითვალისწინეთ, რომ ძალიან დიდი ტიპი იყო და ჩემ პატარა მანქანაში ძვლივს ეტეოდა. უამრავი წარუმატებელი მცდელობის შემდეგ როგორც იქნა ათავებს. მე კიდე სისხლისგან ვიცლები. ამ მომენტში უკვე მთელი მანქანა დაორთქლილი იყო. ვიცმევ ტანსაცმელს, ფანჯრებიდან ხსნით ზეწრებს. ბიჭი სახლში დავტოვე და ამის შემდეგ ბიბლიოთეკაში წავედი სამუშაოდ. დღემდე გვეცინება მე და ჩემ მეგობრებს ამ ისტორიაზე. ისე ის ბეტმენის საცვალი ჯერაც შენახული მაქვს.